რომელ მარშრუტკაში აქვს ყველა მოქუჩდება მაინც. სააკაშვილი უნდა ვნახო, გენაცვალე, შვილო. პატიმრები აწერებდნენ სააკაშვილი ბრალი არ არის, მოუწყესთ იმიტომ რომ სააკაშვილი გეგდოთ. აგე ეხლა რომ აწამეს ის პატიმრები, იცი რა, ის პატიმრები ეხლა უნდა შეღავათი მისცეს და უნდა ცოტა დროზე გაანთავისუფლოს, რომ მშობლებმა მიხედონ და უმკურნალონ, მაგას ვენაცვალე. ცოცხი იყო თუ რაც იყო, ამ კაცმა დაიჭირათ. თვალებიც დათხარათ. საიდან მოიყვანეთ ეს მოიყვანეთ ნო? სკოლიდან? არა. აბა? საიდან და ვინც სოფლიდან ვისაც სურვილი ჰქონდა წამოვიდა. თქვენ მიბრძანდებით? მე ვბრძანდები მე-16 უბნის მთავარი კოორდინატორი. ნაციონალური მოძრაობიდან? ჩვენ ვართ აქ ძირკოპიდან. ვინ მოგიყვანათ? ჩვენ გამგებელმა, ჩვენ თვითონ ნაციონალები ვართ და გვინდა შეხვედრა სააკაშვილთან. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? სააკაშვილი. საიდან ჩამოხვედით? სოფელ გუჯანიდან. რით მოხვედით? მარშრუტკით. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? ეგ არ ვიცი. თვითონ შოფერმა პატივი მისცა. საიდან ჩამოხვედით? რით მოხვედით? მარშრუტკით. მგზავრობის ღირებულება თქვენ გადაიხადეთ? არა. ვინ გადაიხადა? რა მნიშვნელობა? მუშაობთ სადმე? არა. თქვენ? მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? ჩვენ. მუშაობთ სადმე? არა. ჩვენ არ გადაგვეხადა. ჩვენ უბანის, აბა, ისე საიდან ჩამოხვედით? ვაზის უბნიდან. რით მოხვედით? რა მოვედით? მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? მგზავრობის თანხა? ჩვენ ვერ გადაიხადა. მუშაობთ სადმე? კი, საბავშვო ბაღში. მუშაობთ სადმე? დიახ, გურჯაანის ნავების ქარხანაში. საიდან ჩამოხვედით? ხელისუფლებიდან. რით მოხვედით? წამოდი, არა. მგზავრობის თანხა თქვენ გადაიხადეთ? არა. ვინ გადაიხადა? მთავრობამ. მუშაობთ სადმე? კი. სად? ველისციხის საბავშვო ბაღში. რით ჩამოხვედით? მარშრუტკებით. თანხა ვინ გადაიხადა? არ ვიცი, საკუთარი მარშრუტკებით არიან, ვენახე რა. დედოფლის წყაროდან. რით მოხვედით? ფეხით. აქტივისტები ვართ. დედოფლის წყარო. რით მოხვედით? რით მოხვედით? რა მნიშვნელობა აქვს? სად მუშაობთ? სად მუშაობთ? არ მეტყვით? როგორ არ გეტყვით სკოლაში? თქვენი თანამშრომლებიც აქ არიან? კი. საიდან ჩამოხვედით? რაში გაინტერესებთ? რით ჩამოხვედით? რაში გაინტერესებთ? ჟურნალისტი ვარ და კითხვას გისვამთ. საიდან ჩამოხვედით? რა შემიშალია? თელავიდან. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? ვინ გადაიხადა თანხა? მე გადავიხადე. თელავიდან. მუშაობთ სადმე? მუნიციპალიტეტში. ახალსოფლიდან. რით ჩამოხვედით? მარშრუტკით. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? არ ვიცი. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? მთავრობამ. თქვენ მუშაობთ სადმე? სკოლაში. საიდან ჩამოხვედით? საიდან? მუშაობთ სადმე? სად? კანის საბავშვო ბაღში. თქვენი თანამშრომლებიც არიან? სულ ყველა. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? საიმენ გაინტერესებთ? საიდან ჩამოხვედით? მუშაობთ სადმე? რომელი არხია? მე ვინ არის რა არის გააჩნია? მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? თანხა ვინ გადაიხადა მგზავრობის? მთავრობმა ვინ გადაიხადა რა? რაში გაინტერესებთ? საიდანაც მივიდო და იქიდან მოვედი. საიდან ჩამოიყვანეთ ხალხი? საწვავი ვინ ჩაგისხათ? საწვავი ვინ ჩაგისხათ? კოლაგიდან ვარ ჩვენ. მარშრუტკა მოგვემსახურა. თანხა გადაიხადეთ მგზავრობის? თანხა არა. შეხვედრაზე ხარ ჩამოსული? სად მუშაობთ? არ შეიძლება მითხრათ? რატო არ შეიძლება, ექიმი ვარ მე კარდიოლოგის ამბულატორიაზე. თქვენ? მეცინი. საიდან ჩამობრძანდით? რა თქვენი საქმეა? სააკაშვილთან გვინდა შეხვედრა და მოვდივართ რა, აუცილებელია დააფიქსირო რამე? ინტერვიუს არ ვაძლევთ მეცხრეა. საიდან ხართ? თქვენ საიდან ხართ? საიდან ხართ? ჯუმლაღის სკოლა. მასწავლებლები ხართ? დიახ, დიახ. მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? არც არავინ. ჩვენ თვითონ მოვედით. ჩვენ თვითონ მოვედით. საიდან ხართ? თქვენ საიდან ჩამობრძანდით? საიდან ხართ? გარდენა. რით ჩამოხვედით? ჩვენ ნებით, ჩვენი სურვილი. მთავრობის თანხა თქვენ გადაიხადეთ? ქალბატონო? არა. სად მუშაობთ? მგზავრობის თანხა ვინ გადაიხადა? არ ვიცი, ჩვენ არ გადავიხადეთ. საიდან ხართ? ველისციხე. ვინ გადაიხადა მგზავრობის თანხა? ხელისუფლებამ. საიდან ჩამოხვედით? სოფელ ტატრიდან. სად მუშაობთ? სად მუშაობთ ქალბატონო? საიდან ჩამოხვედით? თელავ. გურჯაანიდანა ვართ როგორც. თელავიდან ჩამოხვედით? არა. ვინ ჩაგისხათ საწვავი? არავის არ დამოვალე, ჩაგბოქსებ მაქვს. ვინ დაგავალათ? რა არის გამგებელი? რომელმა გამგებელმა? არ ვიცი ახლა მე ეს რა ამბავი, კაცო, რა ვიცი. რომელი სოფლიდან ხართ? ვანთიდან? თელავში რომ იყო პრეზიდენტი, მაშინ ვერ ნახეთ? ეხლა მომენატრა და ისევ ჩამოვედი სანახავად. მგზავრობის თანხა გადაიხადეთ? მოდი, მოდი. სად მუშაობთ? ესო ვინმემ დაგავალათ, რომ ჟურნალისტებს არ ესაუბროთ? შენ შენი საქმე აკეთე გავალე მე. მაგას ვაკეთებ ზუსტად. აი აკეთე და გააკეთე. საიდან ჩამოხვედით? ჩვენ? მე რა ვიცი. სად მუშაობთ? რა მნიშვნელობა აქვს? ნუ გეკითხებით უბრალოდ. საიდან ხართ? საიდან ჩამობრძანდით? მგზავრობის თანხას თქვენ იხდით? არა. აბა ვინ იხდის? რა თქმა უნდა, სურვილი გვქონდა და ჩამოვედით. საიდან ხართ? რისთვის ჩამობრძანდით? პრეზიდენტის პატივსაცემად. და შენი რა იქნა? მოვა, მოვა. მგზავრობის თანხას თქვენ იხდით? არა. აბა ვინ იხდის? მე. ვინ გიხდით მგზავრობის თანხას? გირეკავთ. ქალბატონო, ვინ იხდის თქვენი მგზავრობის თანხას? თქვენ არ იხდით? ხართ? მე არ უთხრათ. მე ვარ ჩუმლაყელი ბიჭი. მგზავრობის თანხას თქვენ იხდით? არა, არა. აბა ვინ იხდის? აბა ვინ გადაიხადეს? მთავრობა. რატო ურტყავთ? რატომ ურტყავთ? რატომ რატომ აჩუმებთ? ვის ვაჩუმებ? აი ამ კაცს აჩუმებდით ახლა რომ მითხრა რომ მთავრობამ გადაიხადა მგზავრობის თანხა. რა უთხარი მაგას? ვინმემ დაგავალათ რომ არ თქვათ? რა? არა, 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 რა. რომ თქვენ არ იხდით მგზავრობის თანხას. რას ელაპარაკობ ქალბატონო? ოთხი ლარი ფული რა დავიხადე. საიდან ხართ? გურჯაანიდანა ვარ, გურჯაანიდან. თელავი თუ გურჯაანი? გურჯაანი. აბა თელავიო? თელავი არავის არ ვიცი. თელავში ხომ იყო ჩამოსული პრეზიდენტი, იქ ვერ ნახეთ? არა, არა, არა. საიდან ხართ? მარტო ბავშვები ხართ ჩამოსული? მასწავლებლებიც?